Ара ძალადობას, ნუ ავრცელებ ძალადობას, მაინც ვიტყვი. Ბათუმში ევროპის მოედანზე ვახო სანაიას მხარდასაჭერი აქცია გაიმართა. Მედიის წარმომადგენლებმა კოლეგა სოლიდარობა გამოუცხადეს და ჟურნალისტზე თავდასხმა დაგმეს. Ამბობენ, რომ ტრიბუნიდან სიძულვილის ენა თითქმის ყოველდღიურად ისმის. Ისინი პასუხისმგებლობას თანამდებობის პირებს აკისრებენ და პროცესის შეჩერებას მოითხოვენ. Телекомпания ფორმულა ჟურნალისტს ვახო სანაიას თავს ორი დღის წინ ღამით დაესხნენ. Ბოლო ერთი წლის განმავლობაში არაერთი ძალადობის შემთხვევა ჰქონდა სხვადასხვა ფორმით გამოხატული, მაგრამ ეს არის უკვე კულმინაცია და არის შედეგი იმისა, რასაც ხელისუფლების წარმომადგენლები ეკრანებიდან ჟურნალისტების მისამართით აკეთებდნენ. არაერთი განცხადება მოვისმინეთ, თავდასხმაც იყო, პირდაპირი მესიჯები იყო საზოგადოების მისამართით, რომ ჩაეხშოთ კრიტიკული აზრი. Საერთოდ ვფიქრობ, რომ კრიტიკული მედიის გაჩუმება ამ ფორმით შეუძლებელია. Და ვფიქრობ, რომ ვერც ერთი ხელისუფლება ვერ იგებს ხოლმე ბრძოლას კრიტიკული მედიის წინააღმდეგ და თუ ისინი ამ ფორმით ცდილობენ მედიის გაჩუმებას, ვფიქრობ, რომ ეს წარუმატებელი იქნება ყოველთვის. ჩვენც უერთებით დღევანდ აქციას, ანუ ჟურნალისტების ძალადობის წინააღმდეგ წახალისებას, მსგავსი რაღაცები უნდა აღმოიფხვრას, დაუშვებელია ჟურნალისტების წახალისება და ანუ ეს პირდაპირ მიმართული არის სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებისკენ, რაც დაუშვებელია.